გიორგუნასთან დაკავშირებით, ეს რაჭულ ცეკვასთან დაკავშირებით მინდა გითხრა. თამამა ჩემი ძლიაო თქვა, რომ ეს არის ჩემი ოჯახის ცეკვა. ოჯახში დაბადებული და მოგონილი ცეკვა. განამანამდე რაჭული არ იყო, როგორ არ იყო. განამანამდე არ დაუდგიათ. უამრავი ცდელობა იყო უდიდეს ქორეოგრაფები იყო, ჩემს წინამორბედები, ჩემი მასწავლებლები, ომარ ტულდიანი, რეზო ბერაძე, შაქრო ტოხონელიძე. დგავდნენ ესენი. შესანიშნავად აგრძელებდნენ, არ გაუწყვეტიათ ეს და ეს გადმომეცა მე. მაგრამ ჩემო ვარიანტს საქართველოს ეძახიან ტაში ბიჭო გიორგუნას ვარიანტს. რომ ტაში ბიჭო გიორგუნა ყველას გონია ხალხური. აი მივედით ახლა იმ ადგილას, სადაც დაიბადა ეს ტაში ბიჭო გიორგუნას ტექსტი, რომელიც შექმნა მამაჩემ. ახლა მე თვითონ ფიქრობდი 20 წლის განმავლობაში ამას და ახალი ვარიანტი მინდოდა რომ ყოფილიყოს და მივიღე ეს ტაში ბიჭო გიორგუნას ვარიანტი, რომელიც შექმნილია დაახლოებით 30 წლის უკან და ჩავსვი ეს აი როგორც მარგალიტი ისე შეეთვისა ამ ცეკვას და მეორენაირად ხალხი ახლა თელ საქართველოში რაჭულ ცეკვას კი არა ტაში ბოშოდო უკარე ტაში ბიჭო გიორგუნა და უკარე ამას ეძახიან რა წამოვიდა წინაპლანზე და როცა მამაჩებს უთხარი რომ ყოველს ხალხური გონია მეთქი იგა მითხრა შვილო არ ახსენო ავტორი ეგონოთ ხალხური ესაა ჩემთვის ყოველს დიდ ბედნიერება და მიხსენაო რა და მართლაც ასე იყო